ღორის ხორცს ვიყიდი საგ ხო არ იცი? ღორის ხორცი მე რა ვიცი, ნას ეთქა ვარ. წვიმა გააქვთ, წვიმა. წვიმა? ხო, წვიმა. ღრუბელს ვგავარ? ხაჭაპურია ყველიანი, რა გინდა? მერე ყველი სად არის შენ? შიგნით არის, ყველი არის შიგნით, შიგნით. შიგნით სად? ბინოკლით უნდა ჩავხედო? ჩამალულია, შიგნით არის, კაცო, რა გინდა? ჩამალულია რაც ებნაშია. ხო, ბავშვს დამიტოვებ? ხო, დაგიტოვებ. დამიტოვებ რა სიგარეტია? რა ქვია შენ? გოგა. ვა, საღუთო, შენ მოიფიქრე თუ დაგარქვეს? არ არის, მართლა არავინ არ არის. როგორ არ არის კაცო, შენ დავალიანებ. ჩემი დედასთიცა ვარ, ბავშვის სიტყვის არ ჯერ, რატო? არ არისო, საღი, ხო გეტყვი, ხო. კაი ბავშვის სიტყვის არ ჯერ, რატო? 41 ან 45? დიახ. რა იყო სამამულო ომი დაიწყო? შენი შეყვარებულისთვის 55 თო? რა იყო, კაცი გიყვარს თუ ნავი? თეთრი რა, შავი წაიღე ძმაო, შავზე რა პრობლემა გაქვს რამე? არ მინდა ძმაო, შავი, თეთრი ტყავი მინდა. რატო რასისტი ხარ? არა, გენაცვალე, სხვაგან მოხვდი, არა. ტუ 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 რა ტუ ტუ ბიჭო? რავი, სხვაგან მოხვდიო და ტუ ტუ მეც სხვა ჩემ ეკას შენ გაბარებ რო იცოდე რა. მაბარებ რა თავანი კი არა. ყველს ვინ მოაკვრიტა? ჩემი დედას ფიცა ვარ, რა არის ესა? ტო სტუმრები უნდა მოვიდნენ, რა პონტია ტო? აუ რა სასტავია ტო? ა მე მომიკვლეტია. ეს რა არის ტო? წიგნია, სულ ხო რა ქცევი? ა ეს არის წიგნი? ამა ჩემი მაგარი როჟა, ჩემი გაჩენის პონტი ამან იჩალიჩა. იხდი ესე იგი დაბადების დღეს? ვინა? შენა. ვიხდი რა სტრიპტიზიორშა ვარ. ე შენ ჩემი ძმა. ვადა არ ქონდეს გასული არ გაწყინოს. უყვარვარ თუ არ უყვარვარ გოგას? აუ თათი. აი. უყვარვარ თუ არ უყვარვარ გვირილა ვარ. ყველა კაცი ერთნაირია რა, ჩინეთია. მაგალითად რაღაცა რომ მოვატყუოთ. რა უნდა მოვატყუო, მოვატყუო რას ლოკინებ? ეროტიულ ფილმში ითამაშებ? ეროტიულ ფილმში ჩემი დედას პეცა ვარ? ანუ ტიტველა რო გავეძრო? კარგია, კარგია, ტალანტი ჩანს უფრო. ჩანს ხო ტალანტი და? აქედან ვაფშე მაგრად ჩანს. თქვენი სახელი უკვე ცავად? სუხო. სუხო? გვარი? გვარი ეხლა პირადულში ვერ ევი. ამას აშრობ თუ რას ვიყი? ყველაზე მაგარი პრიზი როგორც ხედავთ ავტომობილია. აა, შორენას პონტი არ არის? ვაუჩერია ჩემი დედას ფიცა ვარ, დაიცა ვაუჩერი ჩემი დედას ფიცა, მაგრამ გრძელი არ ჯდება ტო. ვაუჩერი ჩემი დედას ვაუჩერი ჩემი დედას ფიცა, როგორც ვაუჩერი ჩემი დედას ფიცა ვარ, ჩემი დედას ფიცა ვარ ის გარეშე და ეგ არის ჩემი დედას ფიცა. ანუ ვაუჩერი. ვაუჩერი ჩემი დედას ფიცა ვარ, როგორც ჩემი დედას ფიცა ვარ ის გარეშე, რა ვერ გაიგე, გახსენე ჩემი დედას ფიცა ვარ, ტო. პროფილი გაგვიკეთეთ რა, დაგვენახეთ. მაი ასათიანი ვარ ჩემ. ქალბატონი ბრძანდებით ეხლა გაიხადეო ჯერ აქ რომ მეუბნები ჩემი დედას ფიცა ვარ, ტო. ჯერ ნომერი მომეცი, შევხვდეთ, გავიცნოთ ერთმანეთი კაფეში დამბადიში და გავიხადო კი არა შეიძლება ეგრევე ჩაგიგორდე მერე ვაფშე, ტო. დაბრძანდით ეხლა მოეცა რა ჩემი დედა. გადი მეთქი კაცო რა. გადი რა ძაღლი ვარ. საღამოს თქვენთან სექსი შეიძლება? სექსი? ხო. ნუ ეხლა თუ მარტო სექსს გულისხმობ, დიდი სიამოვნებით, შენ დეგენერატი შენ. მისმინე დაიკო ეხლა რა ხდება? მისმინე დაიკო. ხო დაიკო ქვია. ყველაზე სერიოზული კოქტეილი რა ღირს მითხარი რა. ნუ ძალიან ბევრნაირი კოქტეილი გვაქვს, მაგრამ ყველაზე სერიოზული მითხარი ჩემი დედას ყველაზე სერიოზული 120 ლარი ღირს. რამდენი? 120 ლარი. მოიცა სასარგებლო წიაღისეულისგან ამზადებ თუ განდიდრებული ურანი სჭირდება თუ რა იყო? ჩემი დედას ფიცა რა 120 ლარი ქათმის თვალები ვნახე თუ რა? და არ ქათამ ჩემი დედას არა, როგორ გეკადრებათ, მაგრამ ისე ჩემ წყალი ხო არ დავლიო და ცაში ავიხედო. ჩაი რა ღირს? კაი, სერიოზული ჩაი. ჩაი ღირს 8 ლარი. დედას ფიცა ვარ. მოიცა მე ჩაი ემოყვება თავს, გურიიდან მოყვება მე ჩაიე თუ რა თუ მაჰარაჯა წურავს..